მესამები ჩვენ ერთგულად საყვარელო ტელემაყურებლებო. აი დადგა ჩვენი შეხვედრის დრო და მიკროფონის პატარა ჟურნალისტებიც ბევრი საინტერესო და სახალისო ამბით ისევ თქვენთან ვართ. შევეცდებით, რომ მიკროფონთან ერთად დრო საინტერესოდ გაატარდეთ და ბევრი ახალი ინფორმაცია მიიღოთ. მიკროფონმა გასულ სეზონზე დაიწყო რუბრიკა საოცარი საქართველო, სადაც ჩვენი ქვეყნის უმშვენიერესი კუთხეების შესახებ გეუბნებით. Სწორედ საქართველოს კიდევ ერთი ულამაზესი კუთხის შესახებ აპირებს ახლა საუბარს ჩემი კოლეგა ნათია სიდამონიძე. ერთად მოუსმინო ნათიას და გავიგოთ უფრო მეტი ჩვენი საოცარი საქართველოს შესახებ. მოგესალმებით. ჩვენი ქვეყანა უმშვენიერესია, ამაზე არავინ გამათობს. საქართველოს ულამაზესი კუთხეების შესახებ მიკროფონმა რამდენიმე გადაცემაში უკვე ისაუბრა. დღეს მე მინდა საქართველოს კიდევ ერთი მშვენიერი კუთხის დაჭისა და დაჭველების შესახებ მოგაწოდოთ ინფორმაცია. რეჭა საქართველოს ისტორიულ-გეოგრაფიული მხარეა. იგი მდებარეობს დასავლეთით საქართველოს ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილში, მდინარე რიონისა და მისი შენაკადების ხეობაში. ისტორიულ-გეოგრაფიულად რეჭა სამ კუთხად იყოფოდა: მთის რეჭა, ზემო რეჭა და ქვემო რეჭა. ამჟამად რეჭა მოიცავს რეჭა ლეჩხუმის, ქვემო სვანეთის მხარეს და ონისა და ამბროლაურის რაიონებს. ისტორიული წყაროებიდან ცნობილია, რომ ადრე რაჭას თაკუერი ეწოდებოდა. ივანე ჯავახიშვილის აზრით, წინათ თაკუერის საზოგადო სახელი იყო რაჭა ლეჩხუმისა, ხოლო შემდეგ რაჭა შემოიღეს და თაკუერი ლეჩხუმს შემორჩა. ხალხური გადმოცემის თანახმად, ერთხელ თამარ მეფეს სოფელ სამაროვანში შეუსვენია. სამაროვნიდან გამომგზავრებისას თამარს საბალახოდ გაშვებული ჯორები მოუკითხავს. მეფის მხლებლებს ბევრი ძებნის შემდეგ ჯორები ციცხვის მთის ძირში უპოვიათ, რომლებიც თურმე მჟავე წყალს ვეძას სვამდნენ. მეფის მხლებლებს თამარისთვის ეს წყალი აზარფეშით მიურთმევიათ. თამარს მოსურვებია ამ წყაროს ნახვა, ძალიან მოსწონებია ეს ადგილი და ეკლესიის აშენება უბრძანებია. საჭირო გამხდარ ეკლესიისთვის მეთვალყურე თვითმე დაეტოვებინათ. დარჩენი სურვილი ამალიდან ერთ-ერთ ბერს გამოუთქვამს, მხოლოდ იმ პირობით, თუ მეფე მას ცოლის შერჩვის ნებას მისცემდა. თამარს ნება დაურთავს და ბერი დარჩენილა ბიძასთან და მოსამსახურე ბიჭთან ერთად. ხალხური გადმოცემით ამ სამი პირისგან სოფელი გლოდა მოშენებულა. რაჭაში ხუროს ბოცხრების ბევრი ძეგლია, თუმცა მათ შორის ყველაზე გრანდიოზური ნიკო წმინდაა. დასავლეთის შესასვლელის წარწერის მიხედვით ტაძარი საქართველოს მეფის ბაგრატ მესამის დროს 1014 წლებში აუგიათ. ტაძარი უხად არის შემკული მდიდრული ჩუქურთმებით. ტაძრის საოცარი ფრესკები კი თვალს ჭრის მის მნახველს. რაჭაში მევენახეობას და მეხვინეობას უძველესი დროიდან მისდევენ. სანამ გლეხი ვენახში შევას, დიდი მზადება იწყება. ჭურები აიხდება, მარნები სუფთავდება.
ჩვენი დაჭველებისთვის დღემდე ნამდვილი დღესაც წაულია. ღვინოს სულ გერივით ექცევიან რაჭაში. ბალაში სტუმრის შეპატიჟება და თითოჭიქით დალოცვა, ღვინის გასინჯვა და მისი თავმოწონება იქაური გლეხის უსაყვარლესი საქმიანობაა. თუ ღვინო მოუწონეს, მის სიხარულს საზღვარი არ აქვს. დაჭველებმა ღვინო ხვაჭკარას ამბროლაურის შესასვლელში ძეგლიც კი დაუდგეს. ასე გამოხატეს სიყვარული საამაყო ღვინის მიმართ. ღვთის დაჭველებს მრავალი საინტერესო რიტუალი აქვთ შემონახული. ოჯახის დოვლათიანობას ღვთის დაჭველები წმინდა შიოს ევერჯებიან და დღესასწაულს შიოობას ეძახიან. პიუტყვის მოსამრავლებლად და მის ფათერაკებისგან განსაცავად კი ისინი მოსლობას მართავენ. ძნელია რამდენიმე წუთში მოგიყვეთ ყველაფერი რაჭისა და საოცარი რაჭველების შესახებ, რადგან საქართველოს ულამაზესი კუთხის შესახებ საუბარი დაუსრულებლად შეიძლება. ახლა კი ერთად ვნახოთ ჩვენს მომზადებული ვიდეო და დავტყვეთ რაჭის მშვენიერებით.